გრძელდება ჩვენი გადაცემა სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. ოზურგეთის რაიონში ვარ, სოფელ ნაღობილებში და ეს არაჩვეულებრივი ადამიანი, გინესის რეკორდსმენი, ჩამოვედით სპეციალურად, გოდერძი მახარაძე. მოგესალმებით. სიამოვნებაა. როგორ ბრძანდებით? კარგად, ხომ კარგად? გადასარევად. როგორ ხართ? მომიყევით თქვენ შესახებ? რა საქმიანობთ? არაფერი, რეკორდი მქონდა ახლა ბოლოს სექტემბერში და ვემზადები კიდევ გაზაფხულისთვის ახალი რეკორდის დასამყარებლად. ბოლოს რამდენი საათი კენწლავდით ბურთს? ბათუმის დინამოს სტადიონზე ავკენდლე კალათბურთის მძიმე ბურთით 13,000 იყო რეკორდი და ავკენდლე 25,300 კალათბურთის მძიმე ბურთით. დედა, რა მითხარით ეგ? 3 საათი და 12 წუთის განმავლობაში. პირველად როდის იყო ეს ყველაფერი? რამდენი წლის იყავით? 1996 წლის 26 მაისს 7 საათი და 17 წუთი იყო, კორეელმა დაამყარა რეკორდი, მე წეიქცა ძაღვი გაუწლა და მე 8 საათი და 12 წუთზე გამაჩერეს. პირველი პრიზი მივიღე 11 წლის ასაკში საუკეთესო ფეხბურთელზე და ბომბარდირი ზუსტად ამ სტადიონზე. როგორ აღმოაჩინეთ? ძალიან ტექნიკური ვიყავი და რომ შევატყვე, მსოფლიო რეკორდი იყო აფრიკელის 5 საათ ნახევარი, გადავწყვიტე მე მსოფლიო ტრავმები მქონდა ოთხი ოპერაცია გევიკეთე ფეხზე და მერე რეკორდი დავამყარე და მერე გავაგრძელე კარიერა ასე. ცოლი, შვილი? ერთი ბიჭი და ერთი გოგო. თქვენ გინდოდათ ეიფელის კოშკზე ასვლა. ხო, ეიფელის კენწვლით. ახლა მინდა თუ იქნება სპონსორები, ამერიკის სათავჯენზე ტარდება მსოფლიო ჩემპიონატი, Empire State Building King Kongi როა გადაღებული, იმაზე მინდა ბოლომდე ასვლა, ან ბურჯ ხალიფაზე, რომელიც ერთიდან ერთზე მსოფლიოს საოცრება იქნება ყველა დიდი შენობა, ზოგი ჩემპიონატი რო ტარდება ისევე რადი ბურთით და მე კენწვლით მივიდოდი ბოლომდე. ძალიან მიხარია. იყო ამასი რაც მაგალითად კურიოზი, ნიურეგში ვიყავით წასული და ბურთს ვკენდლობდი ხეზე ვედი, ძალიან დიდ ხეზე და მერე ბიჭები მევიდა და ვერ ავავე, ენიზლავებოდნენ ჩემ მეგობრები. ხეზე ადიოდით კენწვლით? ძალიან დიდ ხეზე ჩემ მეგობრებს ენიზლავებოდნენ და 300 დოლარზე იყო ნიზლავი, რომ ხეზე ვერ ავავო და რომ დავაპირე უკვე გადაწყვეტილი იყო ნიზლავი. მერე ვიღაცა ბიჭი მორბოდა რა, წინა დღეს მიყურა იმან და მოარ და მის ძმა ეუბნება, არ დაენიზლავო შენო ბიჭო, ვერ ავა ხეზე იძახის გინდა არ გინდა და აფე ვერ ავავ, გუშინ ვუყურებდი ხის წვერში რომ მევიდა კიდევ ზევით მიდიოდაო, რაფე ვერ ავავ. მოდი გავაკეთოთ, აბა დავიწყოთ. ეხლა რო დავიწყო და გაჯობო. აი დამცინე. არა, ერთი. აი ეს არის რეკორდი. კი ბატონო, კი ბატონო. გვაჩვენეთ მაგალითი. უიმე, რა ძნელი ყოფილა. რა დამემართა 5 საათი მედო იმ დღეს. ასე მაქვს რეკორდი საათი და 24 წუთი. მართლა? დამიტარე, ხო. დედა. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, სხვა რაკურსი სპეციალურად ჩამოვიდა ბატონ გოდერძისთან და ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ კიდევ ერთხელ მოხსნას რეკორდი. ღმერთმა ბედნიერება მოგცეთ და სანამ თქვენს გულს გაუხარდება და არ მოგბეზრდებათ, სულ რეკორდი დაგემყარებინოთ. ეს ხო რომ სასაულები გეჩვენებიო ქართული ხალხის მიერ დამყარებული რომ ყველაფერი გაიხარეთ. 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 დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობა. დამთავრდა ჩემი მოგზაურობა გურიაში. მოკლედ, გემშვიდობებით ჩემო ძვირფასებო. აქ იმდენი ამბავია, ერთი ჩამოსვლით, როგორ მოვახერხებ ყველაფრის გადაღებას. რა თქმა უნდა, დავბრუნდები. ახლა დაგემშვიდობებით. ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მიყურეთ ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე. მიყვარხართ..